ყუსარს ეკითხებიან, კვერცხებს რაზე აწყობენ, აბა თუ იციო და დაფიქრდა ჰუსარი, უნაგირიო. რას ამბობ კაცო, რა უნაგირი, ეს ხო ტაფაო და. ჰა. კი, მაგრამ ტაფით ან ცხენი როგორ შევკაზმო და ან მე როგორ დავჯიდე ზედო. აი ჰუსარებისაგან განსხვავებით, შავი ჯარის კაცები კვერცხებს ტაფაზე კი არა, მუყაოს ფირფიტებში აწყობენ. ეხლა შემიძლია გაჩვენოთ მათი დადებული კვერცხები, რადგან ნუ ორი დღეა თუ სამი რაც დათბა, შედარებით ამათთვის ოპტიმალური ტემპერატურა. აი ეხლა ამათ გადმოვბერტყავ რო არ გამიფრინდნენ და გაჩვენებთ ამათ დადებულ კვერცხებს. ოპ, გაფრინდა ერთი, არა, არა უშავს. ეს არ არის დიდი დანაკარგი. ეხლა თუ შეიძლება დააკვირდით, აი მუყაოს ფირფიტები ერთმანეთზე დადებულია და ფიჭისებური სტრუქტურა აქვთ. აი აქ რამდენიმე არის ამოვსებული, თუ ხედავთ. აი ეს ამოვსებული რითიც არის, ეს არის სწორედ შავი ჯარისკაცის კვერცხები, აი მეორე რიგში რამდენიმე ამოვსებული გახლავთ. ამ კვერცხებს აქეთ არის თუ არა, აქეთ არ არის. აქეთ აი ეს.